მოგესალმებით ძვირფასო პულსის ტელემაყურებლებო. დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება ფილტვის დაავადებები. ზოგადად ფილტვის ჯანმრთელობის შესახებ ვისაუბრებთ, ვინაიდან სასუნთქი სისტემა და მისი ძირითადი ორგანო ფილტვები გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქციის მატარებელი სისტემა ადამიანის ორგანიზმში. თქვენთვის ყველასათვის ცნობილია, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ყოველწლიურად აქვეყნებს იმ ათეულს დაავადებებისა, რომელთაც ყველაზე მაღალი სიკვდილიანობა ახასიათებთ. აღსანიშნავია, რომ 2010 წლამდე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემები გვიჩვენებდა, რომ ტუბერკულოზი და ინფექცია შიცი წარმოადგენდნენ სიკვდილის ყველაზე გავრცელებულ მიზეზებს მთელ მსოფლიოში. თუმცა დღეისათვის ვითარება რადიკალურად შეიცვალა და მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ინფექციური დაავადებების მართვის თვალსაზრისით მსოფლიოში სიტუაცია. მაგრამ წინა პლანზე სიკვდილის მიზეზთა შორის წამოვიდა რესპირაციული სისტემის დაავადებები. თქვენ ალბათ კარგად მოგეხსენებათ, რომ ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება და ქვედა სასუნთქი გზების ინფექციები სიკვდილის მიზეზთა შორის 2019 წელს მესამე და მეოთხე ადგილს იკავებდნენ, ხოლო ფილტვის კიბო კი მეექვსე ადგილზეა. თუ ჩვენ შევაჯამებთ სიკვდილის შემთხვევათა რაოდენობას გამოწვეულს რესპირაციული დაავადებებით, ნახავთ, რომ ის დღეს მსოფლიოში სიკვდილიანობის ერთ-ერთი უპირველესი მიზეზია. ყველაზე საშიშ დაავადებად კი დღეისათვის რჩება და არის ქვედა სასუნთქი გზების ინფექციები, მათ შორის ვირუსული პნევმონიაც და ბევრი თქვენგანი დამეთანხმება, რომ განსაკუთრებით COVID-19-ის პანდემიის პირობებში სწორედ ვირუსული პნევმონია გახლდათ სიკვდილიანობის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მიზეზი. იმისათვის, რომ ჩვენ კარგად გავერკვეთ ფილტვის და ზოგადად სასუნთქი სისტემის ფუნქციაში და იმ დაავადებებში, რომლებიც ვითარდება ამ სისტემაში, ამისათვის ზოგადად გავიხსენოთ, თუ რა არის სუნთქვა და რა ფუნქციას ასრულებს ორგანიზმში რესპირაციული სისტემა. სუნთქვა წარმოადგენს თანმიმდევრულად განხორციელებულ პროცესთა ერთობლიობას, რომელიც უზრუნველყოფს ორგანიზმის მიერ ჟანგბადის მოხმარებასა და ნახშირორჟანგის გამოყოფას. მშვიდ პირობებში, მხოლოდ მაშინ, როდესაც ადამიანი გონებრივად მუშაობს და ფიზიკური დატვირთვა არ აქვს, მან წუთში უნდა მიიღოს 250-300 მილილიტრი ჟანგბადი და ამდენივე რაოდენობით ნახშირორჟანგი გამოყოფს. ცხადია, ფიზიკური დატვირთვის პირობებში ეს რაოდენობა დაახლოებით 10-ჯერ იზრდება და აღწევს 2-3 ლიტრს წუთში, არატრენირებული ადამიანებისათვის, ხოლო ტრენირებულებისათვის 4-6 ლიტრს. ამისათვის აუცილებელია ჟანგბადის ჩასუნთქვა. ჟანგბადი მხოლოდ ორგანიზმის ცხოველმყოფელობისათვის არ არის საჭირო. ცხოველმყოფელობისთვის აუცილებელია, იმიტომ რომ პირველი, რას აკეთებს ჟანგბადი, ჟანგბადი აკეთებს ძირითად საქმეს, იმიტომ რომ მისი მოხმარების შედეგად ორგანიზმში თავისუფლდება ენერგია, რომელსაც ადამიანი ცხოველმყოფელობისათვის გამოიყენებს. გარდა ამისა, რესპირაციული სისტემა გარდა სუნთქვის ფუნქციისა, როგორც გარეგანი, ასევე შინაგანი და ამაზე ცოტა ქვემოთ უფრო დაწვრილებით შევჩერდებით, ძალიან დიდ როლს ასრულებს ორგანიზმის მეტაბოლიზმში, იმუნიტეტის შენარჩუნებაში, ყნოსვისა და გემოვნების ფორმირებაში, ასევე ხმის წარმოქმნაში. ხმის წარმოქმნა ზუსტად სასუნთქ სისტემაში იწყება, კერძოდ ხორხში და შემდეგ საბოლოოდ პირის ღრუში ფორმირდება. ამდენად,
სასუნთქი სისტემა, ეს არის ერთ-ერთი ძირითადი სისტემა ადამიანის ორგანიზმში და თქვენ იცით, რომ სუნთქვის შეწყვეტისთანავე ადამიანის ორგანიზმის უჯრედები იწყებენ კვდომას. პირველ რიგში ნერვული უჯრედები, შემდგომ სხვა ორგანოების უჯრედები. სუნთქვა მონაწილეობს ადამიანის ორგანიზმის თხევადი შინაგანი გარემოს და ქსოვილების აქტიური რეაქციის, სხეულის ტემპერატურის მუდმივობის შენარჩუნებაში. სხვათაშორის, მინდა იცოდეთ, რომ თვითონ სუნთქვის პროცესი შედგება რამოდენიმე ეტაპისაგან. პირველი, ეს გახლავთ, გარეგანი სუნთქვა, ანუ ფილტვების ვენტილაცია. შემდეგ უკვე მეორე ეტაპი, ეს არის გაზთან აირთაცვლა ფილტვებში, ალვეოლურ ჰაერსა და სისხლის მიმოქცევის მცირე წრის კაპილარების სისხლს შორის. შემდეგ უკვე ხდება აირების ტრანსპორტირება სისხლით და შემდგომ ეტაპზე უკვე ადგილი აქვს გაზთაცვლას ქსოვილებში, სისხლის მიმოქცევის დიდი წრის კაპილარების სისხლსა და ქსოვილის უჯრედებს შორის. და ამის შემდგომ იწყება დასკვნითი ეტაპი, ეგრეთ წოდებული შინაგანი სუნთქვა, როდესაც ხდება უჯრედების მიტოქონდრიებში ბიოლოგიური დაჟანგვა და ენერგიის გამოთავისუფლება. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ თვითონ რესპირაციული სისტემა, ანუ სასუნთქი სისტემა, შედგება რამოდენიმე სტრუქტურული ელემენტისაგან და მის ძირითად ორგანოს ფილტვები წარმოადგენს. სასუნთქი სისტემა იწყება ცხვირის ღრუთი. ცხვირის ნესტოები ამოფენილია ლორწოვანი და წამწამოვანი ეპითელით. აქ ხდება ჰაერის გათბობა, გაწმენდა და გაუნებელყოფა. თქვენ იცით, რომ ჰაერი ადამიანის ორგანიზმში შეიძლება მოხდეს ორი გზით: ცხვირის მეშვეობით ან პირის ღრუს მეშვეობით. ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ ვისუნთქოთ ცხვირით, ვინაიდან პირის ღრუდან მოხვედრილი ჰაერი ორგანიზმში ნაკლებად განიცდის გაუვნებელყოფას, უფრო ნაკლებად სუფთავდება. საკმარისია აქ ვახსენოთ ის ფაქტი, რომ ადამიანის მთელი სიცოცხლის მანძილზე დაახლოებით ცხვირის ღრუში ჰაერი თავისუფლდება 5 კილოგრამი მავნე ნივთიერებებისაგან. პირის ღრუში კი ეს პროცესი შედარებით ნაკლებად ხდება. ამასთანავე ადამიანები, რომლებიც სუნთქავენ პირის ღრუთი, უფრო მეტად ჰაერის შედის პირის ღრუდან გარკვეული მიზეზების გამო. ასეთ შემთხვევაში ხშირია ცხვირის გიდის გამრუდება, ქვედაყბის და გულმკერდის დეფორმაცია. ასეთ ადამიანებს ძალიან ხშირად აქვთ სმენის პრობლემებიც. ამიტომ პირველ რიგში, იმისათვის რომ ქონდეს ჯანსაღი სუნთქვა, ცხვირის ღრუ უნდა მოვაწესრიგოთ და სუნთქვის პროცესი უნდა დავიწყოთ ცხვირის ღრუდან. ცხვირის ღრუდან ჰაერი გადადის ცხვირხახაში, შემდეგ ხორხში. ხორხი ძირითადად ხრტილოვანი ორგანოა, რომელშიც არის 3 წვილი და 3 კენტი ხრტილი და ხრტილებს შორის ადგილს ყია ეწოდება. აი, სწორედ ამ ყიაში იწყება ბგერის წარმოქმნა. შემდეგ უკვე გადადის ჰაერი ტრაქეაში, ტრაქეიდან გადადის უკვე ბრონქებში. სხვათაშორის, ტრაქეაში გრძელდება ის პროცესი, რაც იწყება ცხვირის ღრუში, შემდეგ ცხვირხახაში, ხორხში. ეს ეხება გაუვნებელყოფას, მავნე ნივთიერებების ნაწილის გარეთ გამოდევნას, ვინაიდან ზედა სასუნთქი გზები ამოფენილია წამწამოვანი ეპითელით და ნაწილი ჰაერთან ერთად ჩასუნთქული მავნე ნივთიერებებისა გარეთ გამოიდევნება. გარდა ამისა, ხდება ორგანიზმში შესუნთქული ჰაერის გათბობა. ამის შემდეგ უკვე იწყება ბრონქები, ორი ბრონქია, თავარი, მარჯვენა და მარცხენა, და ისინი შემდგომ იტოტებიან ბრონქიოლებად
და საბოლოო ელემენტს წარმოადგენს ალვეოლა. ალვეოლა ეს არის ძირითადი გაზთაცვლის ადგილი. Და ადამიანის ორგანიზმში არის 300 მილიონი ალვეოლი. სხვადასხვაგვარად საინტერესოა ისიც, რომ საერთო სასუნთქის ზედაპირის მოცულობა წარმოადგენს 75 კვადრატულ მეტრს. აი წარმოგიდგენიათ, ეს არის ერთი კარგი ბინის ფართი. ასეთი დიდი მოცულობა აქვს ფილტვებს. სხვადასხვაგვარად აღსანიშნავია ის, რომ თვითონ აი ელემენტარული ერთეული, ყველაზე მცირე ერთეული სასუნთქის სისტემისა და ფილტვის, ეს არის აცინოზი, იგი შედგება სასუნთქი ბრონქიოლის, ალვეოლისა და კაპილარისაგან და სწორედ აქ ხდება გაზთა ძირითადი ცვლა. ეხლა გადავიდეთ, რატომ ვისაუბრე მე ამდენი და რატომ გავიხსენე ანატომიური აგებულება სასუნთქი გზებისა და ფიზიოლოგია. მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ დღეს ვისაუბროთ ფილტვების დაავადებებზე და დავაჯგუფოთ ფილტვის დაავადებები სტრუქტურული ერთეულების დაზიანების ხარისხის მიხედვით. ანუ იმ მორფოლოგიური საფუძვლის მიხედვით, რაც განაპირობებს დაავადების წარმოქმნას. ვინაიდან ცალკე თითოეული დაავადების განხილვა პრაქტიკულად შეუძლებელია, ვინაიდან სასუნთქის სისტემის დაავადებები ძალზედ მრავალრიცხოვანია და მათი რიცხვი ყოველწლიურად უფრო და უფრო იზრდება. სხვადასხვაგვარად ეს დაავადებები სასუნთქი სისტემისა, როგორც გითხარით, გახლავთ ყველაზე გავრცელებული დაავადებები მთელ მსოფლიოში და მხოლოდ თუ ამერიკის შეერთებულ შტატებს ავიღებთ, სადაც სტატისტიკა არის ძალიან კარგად, კარგ დონეზე, იქ დადასტურებულია, რომ ათობით მილიონობით ადამიანს აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში ფილტვების დაავადება. ძირითადი მიზეზი გახლავთ თამბაქოს მოხმარება, სხვადასხვა სახის ინფექციური პროცესები, ასევე გენეტიკური პათოლოგია. ჩვენი ფილტვები რთული სისტემის ნაწილი გახლავთ, რომელიც ყოველდღიურად ძალიან ინტენსიურად მუშაობს, ფართოვდება, იკუმშება, რათა შემოიტანოს ორგანიზმში ჟანგბადი, გარეთ გამოიტანოს მავნე ნახშირორჟანგი და მთელი ამ პროცესის მანძილზე შეიძლება განვითარდეს რაღაც დაბრკოლება, რომელიც სუნთქვის პროცესის გარკვეულ ეტაპზე, რაც შეიძლება განპირობებული იყოს ამა თუ იმ დაავადებით. ამიტომ დღეს ჩვენ დავყოთ ფილტვების დაავადებები რამოდენიმე ჯგუფად, რომლის საფუძველი იქნება მისი ანატომიური დაზიანება. პირველი ჯგუფი ეს გახლავთ ფილტვის დაავადებები, რომლებიც აზიანებენ ჰაერ გამტარ გზებს. ამ ჯგუფში ერთ-ერთი ძირითადი დაავადება ეს გახლავთ ბრონქული ასთმა. თქვენთვის ყველასთვის ცნობილი ბრონქული ასთმა სასუნთქი გზების ქრონიკული ანთებითი დაავადება, რომელშიც მრავალი სახის უჯრედი და უჯრედული ელემენტი მონაწილეობს. ქრონიკული ანთება დაკავშირებულია სასუნთქი გზების ჰიპერრეაქტიულობასთან, რაც იწვევს სულხუთვის, სტვინავის სუნთქვის, გულმკერდის შებოჭილობისა და ხველის განმეორებით ეპიზოდებს. განსაკუთრებით აი შეტევითი ხასიათის ხველა და ჰაერის უკმარისობა ვითარდება ღამით ან გამთენიისას. ჩვეულებრივ ეს სიმპტომები არის გენერალიზებული ცვლადი და ინტენსიობის შეზღუდვა ჰაერის ნაკადისა, რაც ხშირ შემთხვევაში შეიძლება შექცევადი იყოს. მეორე დაავადება ეს გახლავთ ქრონიკული ბრონქიტი, თქვენთვის ყველასთვის ცნობილი, რაც გულისხმობს ბრონქული ხის დიფუზურ არასპეციფიურ ანთებით დაზიანებას. მესამე ეს არის ემფიზემა,
ფილტვის ემფიზემა ფილტვების ქრონიკული არასპეციფიური დაავადების ერთ-ერთი გავრცელებული ფორმა გახლავთ, რომელიც სუნთქვის დარღვევით და ფილტვში აიროვანი ცვლის შეფერხებით ვლინდება. ამ დაავადებას ახასიათებს ბრონქიოლების ელასტიურობის დარღვევა, რასაც თან სდევს ალვეოლის კედლის სტრუქტურული ცვლილებები. ამიტომ ემფიზემა განიხილება როგორც ჰაერგამტარი გზების დაზიანებით მიმდინარე დაავადებებში, ასევე ალვეოლების დაზიანებით მიმდინარე დაავადებათა ჩამონათვალში. ესე იგი, თვითონ საფუძველი ემფიზემისა გახლავთ ფილტვის ქსოვილის ელასტიურობის დაქვეითება და ორგანოს არქიტექტონიკის დარღვევა. ხსენებული ცვლილებების შედეგად ფილტვის ქსოვილში ჩდება ჰაერის შემცველი ბუშტუკები, ეგრეთ წოდებული ბულები, რომელიც ზოგჯერ მთლიანად, ტოტალურად არის მთელს ფილტვებში განლაგებული ან მოიცავს რომელიმე ლოკალურ არეს ფილტვისა, უპირატესად ეს არის ფილტვების ცენტრალური ნაწილი. თქვენთვის ყველასათვის ცნობილია, რომ ყველაზე გავრცელებული დაავადება სასუნთქი სისტემისა, ეს გახალთ ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება. ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების ქვეშ იგულისხმება სწორედ ზემოხსენებული ის სამი პათოლოგია, რომელზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. ეს არის ემფიზემა, ეს არის ქრონიკული ბრონქიტი და ეს გახლავთ ბრონქული ასთმა. ესე იგი, ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ეს არის კრეფსიტის სახელი, ეს გახლავთ პრევენცირებადი და მართვადი დაავადება და ახასიათებს ჰაერის ნაკადის შეზღუდვა, რომელიც ყოველთვის სრულად შექცევადი არ არის. როგორც გითხარით, სამი დაავადების გამაერთიანებელია ეს სახელწოდება. ქრონიკული ბრონქიტი ვითარდება ბრონქების კედლის ქრონიკული შეუქცევადი დაზიანების ფონზე და ახასიათებს პროდუქტიული ხველა, ანუ ხველა ნახველით, რაც წლის განმავლობაში მინიმუმ ჯამში 3 თვეს გრძელდება. დაავადება უპირატესად მამაკაცებს უვითარდებათ და როგორც წესი უფრო ვლინდება შუახნის ასაკის შემდეგ, როდესაც მათ უკვე წეველობის ხანგრძლივი სტაჟი აქვთ. ბრონქული ასთმა ძირითადად ალერგიული წარმოშობის დაავადება, ხასიათდება ასთმური შეტევებით, რაც ბრონქების ლორწოვან გარსზე გარკვეული ფაქტორების ზემოქმედებაზე ორგანიზმის გადაჭარბებულ პასუხს წარმოადგენს. ემფიზემაზე უკვე ვისაუბრეთ და ემფიზემა, როგორც უკვე იცით, ყალიბდება სხვადასხვა მიზეზის გამო, წვრილი ბრონქების, ბრონქიოლების და საჰაერო ბუშტუკების ალვეოლების გაფართოების შედეგად. ამ დაავადების პროგრესირებასთან ერთად ჰაერგამტარი გზები შეუქცევადად ზიანდება. მათში ჰაერის ნაკადი მცირდება, ფერხდება, ცირდება შესაბამისად ფილტვების მიერ ჟანგბადის შეთვისების უნარი. ეს კი თავის მხრივ იწვევს სასიცოცხლო ორგანოების ქსოვილებში ჟანგბადის ნაკლებობას, ეგრეთ წოდებულ ჰიპოქსიას, ანუ ჟანგბადით შიმშილს. ფილტვების ობსტრუქციული დაავადება, ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, როგორც თქვით, ძირითადად პროგრესირებადია და ახასიათებს ჰაერის მიმოცვლის შეზღუდვა, რომელიც სრულად შექცევადი არ არის. ფქოდის შემთხვევების დაახლოებით 90% სიგარეტის მოწევას უკავშირდება, ხოლო სხვა ძლიერ რისკ ფაქტორებს წარმოადგენს გარემოს დამაბიძურებელი აგენტები. შეიძლება აქვე გარკვეული რისკ ფაქტორს, განსაკუთრებით ემფიზემის განვითარებისას, წარმოადგენდეს გენეტიკური ფაქტორები, რაც უკავშირდება მაგალითად ალფა პირველი ანტიტრიფსინის დეფიციტს და ასე შემდეგ. ფქოდის მქონე პაციენტების უმეტესობას აქვს მნიშვნელოვანი თამხლები დაავადება, რაც გავლენას ახდენს ავადობასა და სიკვდილობაზე.
და კიდევ ერთი დაავადება, რომელიც გაერთიანებულია ამ ჯგუფში, ეს გახლავთ კისტური ფიბროზი, ანუ ციისტური ფიბროზი, ან იგივე მუკოვისციდოზი. ეს გახლავთ გენეტიკური დაავადება, რომელიც ყველაზე მეტად აზიანებს ფილტვებს, მაგრამ ფილტვების გარდა შეიძლება დაზიანდეს სხვა პარენქიმული ორგანოებიც, როგორც არის თირკმელები, პანკრეასი, ღვიძლი, ასევე ნაწლავები, და ეს დაავადება გამოწვეულია ციისტური ფიბროზის ტრანსმემბრანული გამტარობის მარეგულირებელი ცილის გენის ორივე ასლში მომხდარი მუტაციით. ეს იყო ერთი ჯგუფი დაავადებებისა, რომლის საფუძველი გახლავთ ჰაერ გამტარი გზების დაზიანება სხვადასხვა მიზეზების გამო. მეორე ჯგუფი დაავადებებისა გაერთიანებულია იმ ნიშნით, რომ მათი დაზიანების მორფოლოგიურ საფუძველს წარმოადგენენ ფილტვის ძირითადი სტრუქტურული ერთეულის ალვეოლების დაზიანება. ყველაზე დიდი ჯგუფი ალვეოლების დაზიანებით მიმდინარე დაავადებებისა, ეს გახლავთ პნევმონიები, ანუ ფილტვების ანთება. ფილტვების ანთება მოგეხსენებათ, რომ ეს გახლავთ მწვავე ანთება ფილტვისა, რომელიც უწვრილეს ბრონქებს, ალვეოლებსა და მათ შორის მდებარე ქსოვილებს მოიცავს. ფილტვების ანთება შეიძლება იყოს სხვადასხვა ეტიოლოგიური ფაქტორით გამოწვეული, შეიძლება იყოს ვირუსული, შეიძლება იყოს ბაქტერიული, შეიძლება იყოს სხვადასხვა სოკოვანი ინფექციებით გამოწვეული და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე დიდი ჯგუფი დაავადებისა. მეორე ძალიან დიდი ჯგუფი, რომელიც ალვეოლის დაზიანებით ხასიათდება, ეს გახლავთ ტუბერკულოზი. ტუბერკულოზი მოგეხსენებათ, ეს გახლავთ ბაქტერიული ინფექცია და მისი გამომწვევი გახლავთ ტუბერკულოზის მიკობაქტერია, რომელიც ასევე ბაქტერიაა და მიეკუთვნება ბაქტერიულ ინფექციებს, და ტუბერკულოზი შემთხვევათა 80%-ში ფილტვებს აზიანებს. ამდენად, მიუხედავად თავისი ბუნებისა, დღესდღეობით ხელთ არსებული რესურსებით, მისი სამკურნალო საშუალებებით, ტუბერკულოზი უკვე მთელ მსოფლიოში შედარებით აღარ წარმოადგენს ისეთ გლობალურ საფრთხეს, როგორც ეს სულ რაღაც 3-4 წლის წინ იყო, და მისი მართვის კუთხით მსოფლიოში, განსაკუთრებით განვითარებულ ქვეყნებში, და მინდა გითხრათ, რომ საქართველო არის ერთ-ერთი მათგანი, ამ კუთხით მიღწეულია ძალიან დიდი წარმატებები და ტუბერკულოზი დღესდღეობით გახლავთ მისი ყველა კლინიკური ფორმით სრულად განკურნებადი დაავადება. ალვეოლების დაზიანებით, როგორც უკვე ზემოთ გითხარით, მიუხედავად იმისა, რომ ემფიზემა წარმოადგენს სუფთა ჰაერ გამტარი გზების დაზიანებით მიმდინარე დაავადებას, როგორც ვთქვით, ემფიზემის დროს შესაძლებელია ალვეოლებს შორის მყიფე კავშირები დაზიანდეს და თვითონ ალვეოლარული ქსოვილის დაზიანებასაც ჰქონდეს ადგილი. ამიტომ ემფიზემაც გარკვეულ ადგილს იკავებს ალვეოლების დაზიანებით მიმდინარე დაავადებებში. შემდეგი პათოლოგია, რომელიც ამ ჯგუფში ხდება, ეს არის ფილტვის ავთვისებიანი სიმსივნე, ანუ ფილტვის კიბო. ძირითადად ფილტვის კიბო, ეს გახლავთ ალვეოლური ქსოვილის ავთვისებიანი წარმონაქმნი, და ჩვენ უკვე ვისაუბრებთ იმაზე, თუ სიკვდილის მიზეზი ფილტვის კიბოთი გამოწვეული, ეს არის მეექვსე ადგილზე მთელ მსოფლიოში. ხედავთ, როგორი ვერაგი და გავრცელებული პათოლოგია გახლავთ, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში იწვევს სიკვდილიანობას. პნევმოკონიოზები, ეს გახლავთ საწარმოო მტვრის ხშირი ჩასუნთქვის გამო ფილტვის პროფესიული დამტვერიანება და ჩასუნთქვის გამო ფილტვის დამტვერიანების შედეგად წარმოქმნილი ფიბროზი, რის შედეგადაც ვითარდება სუნთქვის უკმარისობა. შეიძლება პნევმოკონიოზი გამოწვეული იყოს სხვადასხვა ტიპის მტვრის ჩასუნთქვით
ძირითადად ეს არის მაღაროელების ან სხვადასხვა მავნე მტრის შემცველ საწარმოში მომუშავეთა პროფესიული დაავადება, რომელსაც პროგრესირება ახასიათებს. Და კიდევ ერთი კლინიკური სინდრომი, ეს არ გახლავთ ცალკე დაავადება, ეს გახლავთ კლინიკური სინდრომი, რომელიც შეიძლება განვითარდეს სხვადასხვა კრიტიკული მდგომარეობების დროს. ეს არის ფილტვის შეშუპება, რომელიც ხასიათდება ფილტვებში სითხის დაგროვებით, რაც საბოლოოდ არღვევს გაზების მიმოცვლას ქსოვილებში და იწვევს ჰიპოქსიას. ძალიან ხშირად ფილტვის შეშუპება შეიძლება იყოს ლეტალობის ერთ-ერთი მიზეზი. შემდგომი ჯგუფი დაავადებებისა, ეს გახლავთ დაავადებათა ჯგუფი, რომლებიც აზიანებს ფილტვების ინტერსტიციუმს. ინტერსტიციუმი, ეს არის თხელი ფაქიზი გარსი ფილტვების ალვეოლებს შორის, რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს ალვეოლებს. ის საკმაოდ მდიდარია სისხლძარღოვანი ქსელით და ხელს უწყობს აირის გადატანას ალვეოლასა და სისხლს შორის. სხვათაშორის ფილტვების ინტერსტიციული დაავადებები ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადებათა ჯგუფია და ის აერთიანებს 100-მდე ქრონიკულ პათოლოგიას, რომლებიც ხასიათდებიან ფილტვის ქსოვილის ანთებითი და ალვეოლის კედლების სტრუქტურის, ფილტვის კაპილარების ენდოთელის, პერივაზალური და პერილიმფური ქსოვილის დაზიანებით, საბოლოოდ გავრცელებული ანთებითა და პნევმოფიბროზის ჩამოყალიბებით. ჩვენ ვისაუბრეთ, რომ პნევმონიები ძირითადად ხასიათდება ალვეოლების ანთებით, თუმცა ჩვენ ხვდება ხშირად ინტერსტიციული პნევმონიებით და აი ამ დაავადებათა ამ ჯგუფში ინტერსტიციულ პნევმონიას და ასევე ფილტვების შეშუპებას, რომლის დროსაც გარდა ალვეოლარული ქსოვილის შეშუპებისა ინტერსტიციად შეშუპებულია, ამ ორივე ნოზოლოგიას საპატიო ადგილი უჭირავთ. გარდა ამისა, არის გარკვეული ჯგუფი დაავადებებისა, რომლის დროსაც ძირითადად ზიანდება სისხლძარღვები. ეს გახლავთ ორი ძალიან საშიში და სიცოცხლისათვის საშიში დაავადება. ეს გახლავთ ფილტვის ემბოლია, რომელიც წარმოადგენს სიცოცხლისათვის საშიში მდგომარეობას, განპირობებულია თრომბის წარმოქმნით ფილტვის სისხლძარღოვან ქსელში და მისი სანათურის დახშობით. რის შედეგადაც შეიძლება განვითარდეს გულის მარჯვენა მხრივი უკმარისობა და გააჩნია სისხლძარღვის კედელს, მის კალიფს, თუ მოხდა მსხვილი სისხლძარღვის დახშობა თრომბით, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ლეტალური შედეგიც განვითარდეს და ეს არის ის მდგომარეობა, რომლის დროსაც აგრესიული მკურნალობა, ძალიან ინტენსიური და გადაუდებელი არის აუცილებელი. და ფილტვის ჰიპერტენზია. ეს არის მაღალი წნევა ფილტვის არტერიაში, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს ფილტვის ქრონიკულმა დაავადებებმა. ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენ ხვდება ფილტვების იდიოპათიური ჰიპერტენზია, რომლის დროსაც მაღალი წნევის ფილტვის არტერიის წნევის მატების ფაქტორი დადგენილი არ არის. სხვათაშორის, კარგად მოგეხსენება თქვენ, რომ ფილტვს გარს აკრავს თხელი აპკი, ბზინავი, რომელსაც პლევრა ქვია. პლევრას გააჩნია ორი ფურცელი, ვისცერალური, რომელიც უშუალოდ ეკვრის ფილტვის ქსოვილს, და პარიეტალური, რომელიც არის გულმკერდის კედლის ამყოლი. პლევრის ეს ორივე ფურცელი ქმნის პლევრის ღრუს. ძალიან ხშირად ფილტვების დაავადებებს ახასიათებს პლევრის დაზიანებას. პლევრის დაზიანება შეიძლება გამოხატული იყოს თამხლები პლევრის ღრუში სითხის დაგროვებით, ანუ პლევრალური გამონაჟონის არსებობით,
რომელიც შეიძლება იყოს ანთებითი ხასიათის, შეიძლება იყოს დამოუკიდებელი, შეიძლება თანს დევდეს ფილტვის ქსოვილის ანთებად დაზიანებას, შეიძლება ის შეხვდეს სხვადასხვა სისტემური დაავადების დროს ან სხვადასხვა ორგანოთა უკმარისობის შედეგად დაგროვდეს პლევრის ღრუში სითხე, შეიძლება იყოს გულის, თირკმლის, ღვიძლის უკმარისობა და ასე შემდეგ. და მეორე, ეს გაახლავთ პნევმოთორაქსი, როდესაც ჰაერი შეიძლება მოხვდეს გულმკერდის კედელსა და ფილტვის არსებულ სივრცეში და გამოიწვიოს ფილტვის კოლაფსი, ანუ ფილტვის ჩაფუშვა. ესენი შეიძლება იყოს ეს მდგომარეობა ორივე, როგორც პლევრალური გამონაჟუნი, ასევე პნევმოთორაქსში შეიძლება იყოს ფილტვების ან სხვა ორგანოების სხვადასხვა დაავადების გართულება. და მესამე დაავადება, რომელიც ახასიათებს რომელიც მიდის პლევრის დაზიანებით, ეს გახლავთ მეზოთელიომა. მეზოთელიომა ეს არის სიმსივნის იშვიათი ფორმა, რომელიც ხდება ძირითადად პლევრაში. მეზოთელიომის ეტიოლოგიაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აზბესტთან კონტაქტს. აზბესტთან კონტაქტის შემდეგ შეიძლება რამოდენიმე ათეული წლის შემდეგ ჩამოყალიბდეს პლევრის ავთვისებიანი სიმსივნე მეზოთელიომა. ხა თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ სუნთქვის პროცესში მხოლოდ ფილტვები არ მონაწილეობს, ან სასუნთქი სისტემის სხვა ორგანოები. სუნთქვის პროცესში ძალიან ინტენსიურად მონაწილეობენ გულმკერდის კედელი, მასში არსებული კუნთები და დიაფრაგმა. ამიტომ ჩვენი გულმკერდის კედელი, რომელიც ასევე მნიშვნელოვან როლს ასრულებს სუნთქვის აქტში, რომლებიც აკავშირებენ ჩვენს ნეკნებს ერთმანეთთან, ეს ყველაფერი ხელს უწყობს გულმკერდის გაფართოებას სუნთქვის მომენტში. ამიტომ მათი დაზიანება შესაძლებელია გახდეს სუნთქვის შეფერხების გარკვეული მიზეზი. რა შეიძლება ეს იყოს? ეს შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული სიმსუქნე და ჰიპოვენტილაციური სინდრომი, რაც შეიძლება განვითარდეს სიმსუქნის დროს, ზედმეტმა წონამ მკერდზე და მუცელზე შეიძლება გაართულოს ადამიანის გულმკერდის გაფართოება, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს სუნთქვის სერიოზული პრობლემები. და ნეირომუსკულარული დარღვევები ასევე, ეს ხდება იმ შემთხვევაში, სუნთქვის გაძნელება, როდესაც ნერვები, რომლებიც აკონტროლებენ სასუნთკუნთებს, არ მუშაობს ისე, როგორც უნდა იმუშაოს, ესე იგი თავის ფუნქციას ბოლომდე ამომწურავად ვერ ასრულებს. ამიტომ სუნთქვის უკმარისობით მიმდინარეობს ისეთი დაავადებები, როგორიც გახლავთ გვერდითი ამიოტროფული სკლეროზი და მძიმე მიასთენია. ეს არის ერთ-ერთი ისეთი ნათელი მაგალითები ნეირომუსკულარული დაავადებებისა. ეხა რა უნდა იცოდეს პაციენტმა, რომელსაც აქვს სუნთქვის უკმარისობა, ან როდის უნდა მიმართოს ექიმს? სამწუხაროდ ჩვენ ქართველები ჩვენ ჯანმრთელობას ფრთხილად არ ვეკიდებით და ექიმთან მივდივართ მაშინ, როდესაც რაღაც შეგვაწუხებს. უმეტესობა ასია, თითზე ჩამოსათვლელია იმ ადამიანების რიცხვი, ვინც წელიწადში ორჯერ პროფილაქტიკურად, მაშინაც კი, როდესაც მას არაფერი არ აწუხებს, მიდის ექიმთან გეგმიურად და იკვლევს თავის ჯანმრთელობას. სამწუხაროდ ადამიანთა უმეტესობა მხოლოდ მაშინ მიმართავს თავის მკურნალ ექიმს, იქნება ეს ოჯახის ექიმი თუ ექიმის სპეციალისტი, როდესაც რაღაც შეაწუხებს. ახლა ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ სასუნთქ სისტემაზე. დავაჯგუფეთ დაავადებები სასუნთქი სისტემისა, მაგრამ ავადმყოფისთვის ან ადამიანისთვის, რომელსაც აქვს ესა თუ ის არასასურველი სიმპტომი, რთულია იმის გაგება თეორიულად, თუ როდის უნდა მიმართოს მან ექიმს,
და რა სიმპტომებით შეიძლება გამოვლინდეს სასუნთქი სისტემის ესა თუ ის პათოლოგია. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ სასუნთქი სისტემის განსაკუთრებით ფილტვების დაავადებები გახლავთ ძალიან ვერაგი. და ვერაგი გახლავთ რატომ? იმიტომ რომ ფილტვებში არ არის ნერვული დაბოლოებები. ამიტომ ფილტვის დაავადებებმა ტკივილი არ იცის. და ადამიანი, რომელსაც არ აქვს აი ფილტვის ნებისმიერი დაავადების დროს მაგალითად ტკივილის შეგრძნება, ის ცოტა აგვიანებს ექიმთან მისვლას. ერთადერთი ტკივილი ან უსიამოვნო შეგრძნება გულმკერდში შეიძლება გამოიწვიოს იმ დაავადებებმა სასუნთქი სისტემისა, როდესაც პლევრა არის პროცესში ჩართული ან პროცესი პათოლოგიური განვითარებულია სუპლევრალურად. ეხლა სასუნთქი სისტემის დაავადებების სიმპტომატიკა ნებისმიერი დაავადებისა ძალიან გავს ერთმანეთს. რა სიმპტომები შეიძლება ჰქონდეს ადამიანს, როდესაც მას აქვს სასუნთქი სისტემის პათოლოგია? ეს შეიძლება იყოს ხველა. ხველა კარგად მოგეხსენებათ, შეიძლება იყოს მშრალი ან პროდუქტიული, ესე იგი ნახველის გამოყოფით. ეს შეიძლება იყოს სისხლიანი ხველა ან სისხლდენა ფილტვებიდან. შეიძლება იყოს ტკივილი ან უსიამოვნო შეგრძნება გულმკერდის არეში და სუნთქვის გაძნელება. აი ეს ოთხი სიმპტომი ახასიათებს სხვადასხვა სიმძაფრით გამოხატული სასუნთქი სისტემის პათოლოგიას. ამას შეიძლება დაემატოს ზოგადი ინტოქსიკაციის ნიშნები, განსაკუთრებით მწვავე ინფექციების დროს, მაღალი ტემპერატურული რეაქცია, ოფლიანობა, საერთო სისუსტე, ქრონიკული ინფექციების დროს სუბფებრილური ტემპერატურა, უმადობა, ქრონიკული ინტოქსიკაციის ნიშნები და ასე შემდეგ. აი ეს ოთხი ნიშანი კი, რომელიც ჩამოთვალეთ, ეს გახლავთ ძირითადი სასუნთქი სისტემის პათოლოგიის მახასიათებლები. თუმცა იგივე ნიშნები შეიძლება სხვა ორგანოს, მაგალითად ხველა შეიძლება სხვა ორგანოს პათოლოგიამაც გამოიწვიოს. ეხლა, როდესაც ექიმი აფასებს მასთან მისულ პაციენტს, ის ყოველთვის აანალიზებს, როგორია მაგალითად ხველის ხასიათი, არის მშრალი, არის პროდუქტიული, არის სისხლიანი ნახველი. უნდა შეფასდეს ხველის ხანგრძლიობა, დღიური და სეზონული რიტმი, კავშირი გამაღიზიანებლებზე, არის თუ არა შეტევითი ხასიათის. ეხლა სისხლიანი ხველა მაგალითად ისეთი სიმპტომია, რომელსაც პაციენტს ყოველთვის ეშინია და ყოველთვის ფრთხილობს, როგორც კი პაციენტის სისხლს შენიშნავს ნახველში, ის მაშინვე მიდის ექიმთან. და ერთის მხრივ კარგია, იმიტომ რომ ხშირად სისხლიანი ხველა ან სისხლდენა შეიძლება იყოს ფილტვის პათოლოგიის ერთადერთი და პირველი ნიშანი. თუმცა თვითონ პაციენტისათვის ძნელი გასაანალიზებელია, როდესაც ის ხედავს სისხლს ნახველში, თუ რომელი დაავადებით შეიძლება ის იყოს გამოწვეული. იმიტომ რომ ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. მაგალითად, კრუპოზული პნევმონიის დროს, ანუ ფილტვების მწვავე ანთების დროს, ნახველი არის სისხლიანი. ასეთ შემთხვევაში მთლიანად არის შეფერილი ნახველი. ტუბერკულოზ სიმსივნეს ახასიათებს ნახველში სისხლის წვეთები ან ხაზები და ასე შემდეგ. აი ყველა ნიუანსი უნდა გაითვალისწინოს ექიმმა, რათა თავიდანვე სწორად დაგეგმოს პაციენტთან მისი მიმართვისას დიაგნოსტიკური კვლევის ალგორითმი და ის მინიმუმი დიაგნოსტიკური კვლევებისა, რომელიც აუცილებელია სწორი და ადეკვატური დიაგნოზის დასასმელად. ისევ გავაგრძელებ სისხლიან ხველაზე საუბარს და თქვენ იცით, რომ სისხლიანი ხველა ეს შეიძლება იყოს
დესტრუქციის პირველი ნიშანი. დესტრუქცია შეიძლება გამოიწვიოს სიმსივნემ, შეიძლება გამოიწვიოს პნევმონიამ, შეიძლება გამოიწვიოს სპეციფიურმა პროცესმა და ასე შემდეგ. სასუნთქი სისტემიდან გამოსული სისხლი ნახველთან ერთად, ან სუფთა სისხლი, როგორც წესი, არის ალისფერი ყოველგვარი საკვები მინარევების გარეშე. შემდეგი სიმპტომი ეს გახლავთ ტკივილი გულმკერდის არეში, ანუ სიამოვნო შეგრძნება გულმკერდის არეში. როგორც უკვე გითხარით, ფილტვი არ შეიცავს ნერვულ დაბოლოებებს. ამიტომ ტკივილის ფენომენი ფილტვის პათოლოგიას არ ახასიათებს, გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც დაინტერესებულია პლევრის ფურცლები. აუცილებელია, როდესაც პაციენტი მოგმართავს და ახსენებს, რომ მას აქვს ტკივილის ანუ სიამოვნო შეგრძნება გულმკერდის არეში, ჩვენ შევაფასოთ ტკივილის ლოკალიზაცია, სიმწვავე, ხანგრძლივობა, ირადიაცია, თუ სად გადაეცემა ეს ტკივილი, სად არის ლოკალიზებული. აუცილებელია აქვე გამოვრიცხოთ ექსტრაპულმონალური მიზეზებით ტკივილისა. ეს არის მიალგია შეიძლება იყოს, მიოზიტი ან ტრავმა. ამიტომ ეს სიმპტომები არის ისეთი, რომელიც აუცილებლად საჭიროებენ ექიმის კომპეტენტურ ანალიზს. და ბოლო ეს გახლავთ სუნთქვის უკმარისობა, ანუ დისპნოე. სუნთქვის უკმარისობა, როგორც წესი, დამოკიდებულია სასუნთქის ზედაპირის დაზიანების მოცულობაზე. სუნთქვის უკმარისობის შეფასებისასაც აუცილებლად ექიმმა უნდა გაითვალისწინოს ეს გახლავთ მწვავედ განვითარებული სუნთქვის უკმარისობა, მისი პერიოდულობა, თუ ეს არის ქრონიკული თანდათან განვითარებული სუნთქვის უკმარისობა, შეფასდეს მისი ხასიათი, როგორი ტიპის ქოშინია და აქვს თუ არა მას კავშირი რაიმე გამაღიზიანებელთან. ქრონიკული რესპირაციული პათოლოგიები მთელ მსოფლიოში და განსაკუთრებით საქართველოში ძალიან სერიოზულ გამოწვევას წარმოადგენენ. ვინაიდან მწვავე კლინიკური მიმდინარეობებით და ხშირი გართულებებით, შეუქცევადი დესტრუქციული ცვლილებებით და პაციენტთა ცხოვრების ხარისხის გაუარესებით ხასიათდება. ქრონიკული რესპირაციული დაავადებების მქონე პაციენტები საჭიროებენ კომპლექსურ მართვას, რაშიც შედის დიაგნოსტიკა, მკურნალობა, რეაბილიტაცია, მათ შორის პულმონური რეაბილიტაცია. რეაბილიტაცია ძალიან ფართო მცნებაა და დღეს მინდა ვთქვა, რომ საქართველოში რეაბილიტაციის და განსაკუთრებით პულმონური რეაბილიტაციის დარგი საკმაოდ კარგად არის განვითარებული. რატომ ვაკეთებთ მაგალითად აქცენტს ქრონიკულ დაავადებებზე და რას გულისხმობს რეაბილიტაცია ქრონიკული დაავადებების დროს? ქრონიკული დაავადება ეს არის დაავადებები, რომლებიც ხასიათდება პერიოდული გამწვავებებითა და რემისიებით. და მისი სწორი მართვის მიზანია, რომ რემისიის პერიოდი გახანგრძლივდეს მაქსიმალურად და თავიდან ავიცილოთ გამწვავებების წარმოშობა. სხვათაშორის აღსანიშნავია, რომ საქართველოში 2017 წლიდან დიდი ბრიტანეთის ბირმინგემის უნივერსიტეტსა და საქართველოს რესპირაციულ ასოციაციის მიერ განხორციელდა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. ეს გახლავთ საქართველოში პულმონური რეაბილიტაციის მიზანშეწონილობის კვლევა. ეს გახლავთ საფუძველი ძალიან მნიშვნელოვანი სახელმძღვანელოს შექმნისა. ამის შემდეგ რესპირაციულ ასოციაციასთან ერთად ამ საქმიანობაში ჩაერთო ფტიზიატრთა და პულმონოლოგთა ასოციაცია ურთიერთთანამშრომლობით, ასევე რეაბილიტოლოგების დიდი მონაწილეობით შეიქმნა ეროვნული გაიდლაინი პულმონური რეაბილიტაციისა, სადაც არის დეტალურად გაწერილი ყველა ეტაპი პულმონური რეაბილიტაციის. და ეს გახლავთ სამაგიდო წიგნი დღევანდელი
პულმონოლოგებისათვის განსაკუთრებით ქრონიკული დაავადებების სამართავად. ამასთანავე აღსანიშნავია, რომ საქართველოში არის კურორტები, სადაც კლიმატოთერაპია რეაბილიტაციასთან კომბინაციაში ქრონიკული რესპირაციული პათოლოგიების სტაბილიზაციისა და პაციენტთა ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესების შესაძლებლობას იძლევა. საქართველოში პირველად სხვათაშორის ყოფილი სოციალისტური ბანაკისა და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისაგან ასევე ასეთი ანალოგიური მისი ანალოგი არ არის დღეს ევროპაში შეიქმნა არაჩვეულებრივი ფილტვის რეაბილიტაციის ცენტრი კურორტ აბასთუმანში, სადაც დღესდღეობით რეაბილიტაციას გადიან ფილტვების ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტები. აღსანიშნავია ისიც, რომ ამ ცენტრმა სხვა კლინიკებთან ერთად ძალიან დიდი როლი შეასრულა COVID-19-ით გამოწვეული ვირუსული პნევმონიების შემდგომი ნარჩენი ცვლილებების, განსაკუთრებით დიდი ნარჩენი ცვლილებების შემთხვევაში რეაბილიტაციის პროცესში. ასეთი პაციენტები დღეს მრავლად არიან აბასთუმნის ფილტვის ცენტრში და მინდა გითხრათ, რომ კურორტული თერაპია ფიზიოთერაპიასთან ერთად ძალიან კარგ შედეგებს იძლევა ასეთ შემთხვევაში. ეს ყველაფერი რაც შეეხება დაავადებებს, სიმპტომებს, მაგრამ როდესაც დაავადება ვითარდება, უკვე ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ დაავადებათა სწორ და კომპლექსურ მართვაზე. მაგრამ ყველაზე უფრო უპრიანი იქნება, ვიდრე დაავადება განვითარდება, ჩვენ მანამდე ვაწარმოოთ პრევენცია დაავადების განვითარებისა, რაც გულისხმობს ჯანსაღი ცხოვრების წესს და რა თქმა უნდა, ეს არამხოლოდ სასუნთქი სისტემის კუთხით, არამედ ზოგადად ორგანიზმის ჯანმრთელობის შენარჩუნების კუთხით ერთ-ერთი უპირველესია ყველა ჩვენთაგანისათვის. ჩვენ ვისაუბრეთ დღეს ფილტვების დაავადებებზე, პათოლოგიაზე, ძირითადად მიმოვიხილეთ თუ რა დიდი ზიანი შეუძლია მიაყენოს რესპირაციულმა პათოლოგიამ ადამიანის ჯანმრთელობას. სწორედ ამიტომ არის, რომ დღესდღეობით ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ფილტვის ჯანმრთელობას. არსებობს რამოდენიმე დღე წელიწადში, როდესაც ფილტვის სხვადასხვა დაავადებას ეძღვნება. მაგალითად, 25 სექტემბერს ფილტვების მსოფლიო დღე არის დეკლარირებული, არის ტუბერკულოზთან ბრძოლის დღე, არის ბრონქული ასთმის დღე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, თუ რაოდენ დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ფილტვის ჯანმრთელობას, გამომდინარე იქიდან, თუ რაოდენ დიდი აქტუალობით ხასიათდება ეს პრობლემა დღეისათვის. ზრუნვა ჩვენს ფილტვებზე დღეისათვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ოდესმე ყოფილა. იმიტომ რომ რესპირაციული პათოლოგია არის ყველაზე გავრცელებული დღეს მსოფლიოში. ამიტომ ფილტვებზე ზრუნვისათვის ძირითადი მესიჯები, რასაც ჩვენ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია დღეისათვის გვიგზავნის, არის შემდეგი. პირველი, უთხარით არა თამბაქოს მოხმარებას, დაიცავის ფილტვები ვაქცინაციის გზით, ისუნთქეთ სუფთა ჰაერით და რეგულარულად განახორციელეთ ფიზიკური ვარჯიში. პირველი, დავიწყოთ პირველი მესიჯით, ეს არის უარი თამბაქოს. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ თამბაქო ყოველწლიურად იწვევს 8 მილიონი ადამიანის სიკვდილს და ეს გახლავთ ძირითადი და მთავარი მიზეზი ფილტვების მრავალი დაავადების განვითარებისა.
Tambakos kuamblis sheitsavs 4000-ze met kimikats, romeltagan bevri toksiuria, kancerogenia da sheileba gamoitsios filtvebis kibo. Ese gi, garda imisa rom tambakos mokhmareba წარმოადგენს ფილტვის კიბოს განვითარების მაღალ რისკ ფაქტორს და ხშირ შემთხვევაში იწვევს ფილტვის კიბოს, გარდა ამისა ის აზიანებს თამბაქოს კვამში შემავალი ნივთიერებები, აზიანებს ზედა სასუნთქი და ასევე ჰაერგამტარი გზების ლორწოვან გარს, რითაც ის თავის ძირითად ფუნქციას ვეღარ ასრულებს და ადვილად შეღწევადი ხდება ყველა სხვა ჰაერის გზით და ჰაერწვეთოვანი ინფექციებისადმი. ამდენად, ადამიანი, რომელსაც ექნება კონტაქტი ჰაერის ან ჰაერწვეთოვანი გზით გადამდები დაავადებულ პაციენტთან, თუ ის მოიხმარს თამბაქოს, მისი დასნებოვნება უფრო მაღალი ალბათობით არის შესაძლებელი, ვიდრე მეორე ადამიანისა, რომელიც თამბაქოს არ ეწევა. ამიტომ ყველაზე ადვილი პირველი პოსტულატი, რომელსაც დღეს ჩვენ გვთავაზობ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, ეს გახლავთ ის, რომ ვარი ვთქვათ თამბაქოს მოხმარებაზე და ჩვენ მივიღებთ მყისიერ ეფექტს. თქვენ ნახავთ, რომ როგორც კი დაანებებთ თავს თამბაქოს მოწევას, სულ რაღაც 20 წუთში გულისცემის აჩქარება, რომელიც ახასიათებს თამბაქოს მოხმარებას, მაშინვე შემცირდება. სადღაც 12 საათის განმავლობაში, თუ ჩვენ გავზომავთ მონოქსიდის დონეს, ის უკვე ნორმაზე იქნება დასული და ნახშირბადის მონოქსიდის მომატებული შემცველობა ასეთ ადამიანებს აღარ ექნება. სადღაც თამბაქოსათვის თავის დანებებიდან 2-12 კვირის განმავლობაში ყველა ადამიანი, რომელიც დაანებებს თავს მოწევას, თვითონაც შეატყობს, რომ მისი ფილტვის ფუნქცია გაიზრდება, სუნთქვა ხდება უფრო ადვილი, უფრო ღრმა, რაც უკავშირდება ფილტვებში და ზოგადად რესპირაციულ სისტემაში სისხლის მიმოქცევის გაუმჯობესებას. სადღაც 1-დან 9 თვემდე ნიშნულოვნად შემცირდება ქოშინი და პაციენტს უკვე ხველაც შეუმცირდება, შეიძლება ეს ორივე სიმპტომი უკვე სრულად იყოს კუპირებული. ამასთანავე გარკვეული პერიოდის შემდგომ უკვე ნიშნულოვნად შემცირდება ინსულტისა და ინფარქტის განვითარების რისკიც. აი შეიძლება ადამიანმა თავის თავზე ძალიან ნათლად გამოსცადოს თამბაქოსათვის თავის დანებების სიკეთე. მაგრამ ჩვენი ძირითადი სამიზნეს ჯგუფი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ის ადამიანებიც, ვინ თამბაქოს მოიხმარენ, მაგრამ ძირითადად ახალგაზრდები, რომლებიც ჯერ არ ეწევიან თამბაქოს, მათ უნდა იცოდნენ რეალურად რას წარმოადგენს თამბაქო და მისი სხვადასხვა ტიპის პროდუქტები, რათა თავიდან აიცილონ ძალიან ბევრი რესპირაციული პათოლოგია, რომელიც შეიძლება ამ ნივთიერების მოხმარებამ გამოიწვიოს. მეორე პოსტულატი ეს გახლავთ: დავიცვათ ფილტვები ვაქცინაციის გზით. თქვენ იცით, რომ ვაქცინები ჩვენთან ძალიან ინტენსიურად და დიდი ხნის განმავლობაში გამოიყენება და ყოველწლიურად ვაქცინების გამოყენების მეშვეობით მილიონობით ადამიანის სიცოცხლე გადარჩება ხოლმე. ვაქცინა მუშაობს, ავარჯიშებს და ამზადებს სხეულის იმუნიტეტს, ბუნებრივ დამცველობით ძალებს იმუნურ სისტემას, მიზნობრივი ვირუსებისა და ბაქტერიების ამოსაცნობად და მათ წინააღმდეგ საბრძოლველად. თუ მოგვიანებით ორგანიზმი დაექვემდებარა ამ მიკრობების ზემოქმედებას, იგი მზად არის დაუყოვნებლივ გაანადგუროს ისინი, ამით თავიდან აიცილოს ავადმყოფობა,
ან ავადმყოფობა გადაიტანოს საკმაოდ მსუბუქად. ვაქცინაციამ შეიძლება დაგიცვათ უამრავი სხვადასხვა ინფექციური დაავადებისაგან და დაგვეხმაროს ფილტვების ჯანმრთელობის შენარჩუნებაში. პნევმოკოკური პნევმონია, რომელიც ძალიან გავრცელებულია დღეს, გრიპი, ყივანახველა, ეს არის რესპირაციული ინფექციების მაგალითები, რომელთა თავიდან აცილება შეიძლება ვაქცინაციით. ტუბერკულოზი, COVID-19, ეს გახლავთ ის დაავადებები, რომელთა მძიმე ფორმების ლეტალური შედეგის აცილება შესაძლებელია მათი ვაქცინაციით. და ეს ჩვენ რეალურად ცხოვრებამაც გვაჩვენა. თუ ჩვენ გადავხედავთ ამ ხანგრძლივ ეტაპს, მაგალითად ტუბერკულოზის ვაქცინის, ეგრეთ წოდებული BCG ვაქცინის გამოყენებისა, ჩვენ ნახავთ მის ეფექტურობას, იმიტომ რომ აი ამ პერიოდის განმავლობაში პრაქტიკულად ტუბერკულოზი შემცირდა და განსაკუთრებით ის მიზანი და ის დანიშნულება, რაც ჰქონდა BCG ვაქცინას და რაც დღეს აქვს, ის არ გახლავთ სრულყოფილი ვაქცინა, რომელიც თავიდან აცილებს ადამიანს ტუბერკულოზის ნებისმიერ ფორმას. ის აცილებს თავიდან ტუბერკულოზის ძალიან მძიმე ფორმების განვითარებას, მილიარული ტუბერკულოზისა და ტუბერკულოზური მენინგიტისა, განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში. და ჩვენ ვხედავთ, რომ დღესდღეობით საქართველოში მენინგიტი, ბავშვთა მენინგიტი პრაქტიკულად არ არის მილიარულ ტუბერკულოზეც, რომ არაფერი ვთქვათ. ეს იმას ნიშნავს, რომ აი ეს ვაქცინა წარმატებით მუშაობს, თუმცა დღეს მიდის მუშაობა კიდევ უფრო სრულყოფილი ვაქცინის შესაქმნელად. ანალოგიური ვაქცინების ტიპს მიეკუთნება COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინა, რომელიც არ არის ყოვლისმომცველი, ის თავიდან არ იცილებს სრულად დაავადების განვითარებას, თუმცა აძლიერებს იმუნიტეტს და ხელს უშლის COVID-19-ის ძიმე ფორმების განვითარებას. ამიტომ აუცილებელია, რომ ჩვენ ვაქცინები, რომლებიც ხელს უწყობენ ფილტვის ჯანმრთელობას, მაქსიმალურად გამოვიყენოთ, რათა დავიცვათ ჩვენი სასუნთქი სისტემა. განსაკუთრებით ეს ეხება მაღალი რისკის ჯგუფებს. უნდა ვიზრუნოთ ჩვენს ფილტვებზე და დავიცვათ ისინი ვაქცინაციის გზით. მესამე, ეს არის ყველაზე ძნელად შესასრულებელი მესიჯი და იგი გულისხმობს სუფთა ჰაერით სუნთქვას. ისუნთქეთ სუფთა ჰაერით, გვეუბნება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, თუმცა ის იქვე აქვეყნებს მონაცემებს, რომ ყოველწლიურად ჰაერის დაბინძურება წელიწადში 7 მილიონ ადამიანს კლავს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით აჩვენებს, რომ 10-დან 9 ადამიანი სუნთქავს მაღალი დონის დამაბინძურებლების შემცველ ჰაერს. ამიტომ მაქსიმალურად ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ გამწვანდეს ჩვენი გარემო და დიდი დრო, მაქსიმალურად თავისუფალი დრო, რაც ჩვენ გვაქვს, გავატაროთ ბუნების წიაღში, რათა მაქსიმალურად მივიღოთ ჩვენს ის შესაძლებლობა, რომ შევისუნთქოთ ჟანგბადით მდიდარი მავნე მინარევებისაგან თავისუფალი გაწმენდილი ჰაერი, რაც სამწუხაროდ დღევანდელ დღეს საკმაოდ დიდ სირთულესთან არის დაკავშირებული. და მეოთხე ძირითადი მესიჯი, ეს გახლავთ, რეგულარულად განვახორციელოთ ფიზიკური აქტივობა და ვარჯიში. ეს ეხება არა მხოლოდ ფილტვის ჯანმრთელობას, არამედ ზოგადად ადამიანის ჯანმრთელობას და მათ შორის რესპირაციული სისტემის ჯანმრთელობასაც, იმიტომ რომ თუნდაც ზოგადი ვარჯიშის დროს ჩვენი გული უფრო სწრაფად ცემს, აჩქარებულია, ჩვენი ფილტვებიც უფრო ინტენსიურად მუშაობს,
ჩვენ სხეულს, როდესაც ვარჯიშობთ, გჭირდება მეტი ჟანგბადი კუნთების საწვავად. ამის გამო კუნთების ასამუშავებლად, ენერგიის გამოსამუშავებლად, ამიტომ ჩვენი ფილტვები ვარჯიშის პერიოდში უფრო ძლიერდება, უფრო ინტენსიურად მუშაობს ჟანგბადის გადასატანად და ნახშირორჟანგის გამოსადევნად. ამავე დროს ის თვითონ ფართოვდება, იკუმშება და მისი ელასტიურობა თანდათან უფრო იზრდება. გარდა ამისა, თუ არ ვარჯიშობს ადამიანი, ქვედა წილების ფილტვის ქვედა ველებში, ქვედა წილების სრულფასოვანი გაშლისა და ექსკურსიის საშუალება იზღუდება. თუმცა ვარჯიშიც უნდა იყოს დოზირებული და გადაჭარბებული არაფერი არ ვარგა, ის უნდა იყოს თავისი ასაკისა და პაციენტის მონაცემების შესატყვისი და ძალიან კარგი იქნება, თუ ის შეთანხმებული იქნება შესაბამის სპეციალისტთან. და ბოლოს მე მინდა გითხრათ, რომ ფილტვების ჯამრთელობა ეს გახლავთ ადამიანის ზოგადი ჯამრთელობის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა. სასუნთქი სისტემა ეს გახლავთ ადამიანის ორგანიზმის ერთ-ერთი ძირითადი სისტემა, რომელიც განაპირობებს ჩვენი ორგანიზმის ყველაზე მნიშვნელოვან სასიცოცხლო ფუნქციას, სუნთქვას. სანამ ჩვენ სუნთქავთ, ჩვენ ვცოცხლობთ, ჩვენ ვაზროვნებთ, ჩვენ ვქმნით და ამიტომ მინდა ყველას მოგიწოდოთ, რომ გაუფრთხილდეთ თქვენ სასუნთქ სისტემას, გაუფრთხილდეთ თქვენ ფილტვებს. ეს ყველაფერი თქვენს ხელშია და თუ იმ რეკომენდაციებში ასრულებთ, რაზეც ზემოთ ვისაუბრეთ და დამერწმუნებით ეს არ არის საკმაოდ რთული, თქვენ ნამდვილად ხელს შეუწყობთ თქვენი საკუთარი ფილტვის გაჯანსაღებას. მადლობთ ყურადღებისათვის.